ქართული სტარტაპ ეკოსისტემა განვითარების აქტიურ ფაზაშია. ინოვაციური კომპანიები საერთაშორისო ბაზარზეც გადიან და გლობალური ფონდებიდან ინვესტიციების მოზიდვასაც ახერხებენ. რა შედეგები აქვთ სტარტაპებს, რა საჭიროებისა და გამოწვევების წინაშე არიან და რა როლის შეტანა შეუძლია ქართულ დიასპორას მათ განვითარებაში. თემაზე ჩემი თანაწამყვანი დავით ბაღაშვილი სტუმრებთან, გლობალაიზის დამფუძნებელთან სალონე კუკავასთან და ინფაქტ ჰაბ თბილისის თანაწამფუძნებელ ქეთი ებანოიძესთან ერთად ისაუბრებს. მე აქვე დაგემშვიდობებით, დავით მოგესალმები და გითმობთ ეთერს. მოგესალმები ნიკა, დიდი მადლობა წარდგენისთვის. დღეს ისევე როგორც ყოველთვის საკმაოდ მნიშვნელოვან და საინტერესო თემაზე ვისაუბრებთ და ჩვენი სასაუბრო თემა იქნება სტარტაპ ეკოსისტემა, განვითარების ტენდენციები და გამოწვევები, ასე დავარქოთ, რომელიც ჯერ კიდევ არსებობს და ვიცით, რომ სტარტაპ ეკოსისტემაში კიდევ იქნება. სანამ კითხვით გადმოვალთ თქვენთან, მეგობრებო, მინდა ერთი ძალიან კარგი ამბით დავიწყო თენეოს შესახებ, რომელიც გუშინ ვებ-სამიტზე ერთი პატარა წარმატებას მიაღწია და დღეს უკვე, როგორც ახლა მომწერა, 5 საათზე ლისაბონის დროით ექნება, ასე ვთქვათ, ის თავარ სტეიჯზე, სცენაზე ფიჩი და მინდა ანუკის უსურო წარმატება იმ მართლა ძალიან დიდ ამბავში, რასაც გადის ის უკვე ერთი წლის განმავლობაში, იმიტომ რომ ახსოვს როგორ იდგამდა ფეხს ის უნიკორნი, რომელიც უთხარი რომ უნიკორნი იქნებით, მაგრამ ჯერ მაინც არ უნდა რომ დაიჭიროს. უერთდებით დათო წარმატებას უსურებთ. კი ბატონო, მე მინდა რომ დღევანდელი საუბარი იყოს ცოტა ზოგადისკენ წავიყვანოთ, იმიტომ რომ ჩვენ ცალ-ცალკე თქვენთვის პროექტზე ხშირად შეხვედრივართ და საუბრობთ ხოლმე აქტიურად. ჩემი პირველი კითხვა იქნება მხოლოდ ძალიან კონკრეტული და უკვე გადავიდეთ მერე იმ ზოგად თემებზე, რაც მონიშნული მაქვს დღეს. ქეთი, შენგან დავიწყებ, რადგან გარკვეული საკითხი ჩახურეთ ახლა რამდენიმე კვირის წინ და გამარჯვებულებს დაასახელეთ თქვენი აქსელერაციის ფარგლებში. მინდა შევაფასოთ ნაკადი, იმიტომ რომ წლიდან წლამდე წელიწადში ორ აქსელერაციას ატარებთ და ეს ნაკადი როგორ იზრდება და რამდენად ვითარდება ამ გადმოსახედიდანაც რომ შევხედოთ. ჩვენ აი ახლა ცოტა ხნის წინ მივიღეთ ახალი ნაკადი, ისე 20 სტარტაპი ყავს და მინდა გითხრათ, რომ შესაგრძნობლად და შესამჩნევად არის გაუმჯობესებული განაცხადები. ანუ ახალგაზრდები უკვე უფრო სხვანაირად უდგებიან ამ საკითხს, გავიგეთ რა არის სტარტაპი, რომელიც არ არის მხოლოდ რაღაცა სიტყვაზე წინდა, ან რაღაცა რესტორანი, ხო? დავარქვით ყველაფერს თავისი სახელი, შესაბამისად განაცხადებით, რაც შემოდის, არის ტექნოლოგიური, არის სტარტაპი, არის მასშტაბირებადი და აი ჩვენ მუშაობთ აქტიურად ამ სტარტაპებთან, ამ თავიანთი ბიზნეს იდეების, ასე ვთქვათ, განვითარებას. და ამის ბოლოს უნდა ველოდოთ თქვენგან, ასე ვთქვათ, დასასრული, ხო? ჩვენ გვექნება დეკემბრის 13-ში გვექნება დემო დღე უკვე, სადაც აუცილებლად. კი ბატონო, მოვინიშნავ ამ ამბავს. სალომე, Globalize კიდე ცალკე განსაკუთრებული მისია იტვირთეთ, როცა თქვით, რომ დიასპორები უნდა შემოვიყვანოთ საქმეში და დაიწყეთ უკვე რამდენიმე ღონისძიება გააკეთეთ. იყო ამერიკაში, იყო პარიზში და ლონდონში გვაქვს ნამდვილად. ლონდონში იქნება რამდენიმე დღეში. ორ კვირაში. ლონდონის ღონისძიებაზე რო თქვათ, რა მოხდება იქ და რა შესაძლებლობას მისცემს სტარტაპებს თქვენი ღონისძიება ლონდონში გამართული? კი ბატონო, ლონდონში ზოგადად დიასპორის ჩართულობა, ვფიქრობ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტია ამ ყველაფერში. ჯერ ერთი დავიწყოთ იქიდან, რომ ძალიან ბევრი ქართველი არის უკვე საზღვრებს გარეთ. და თავიდანვე ფიქრობდით, რომ მათი ცოდნის და გამოცდილების გაზიარება და დაბრუნება ქვეყანაში არის ძალიან მნიშვნელოვანი აქტივი რეალურად ქვეყნისთვის და განსაკუთრებით სტარტაპებისთვის, ხო? და განსაკუთრებით ისეთი სტარტაპებისთვის, რომლებიც მასშტაბირებას გეგმავენ, ანუ სხვადასხვა ქვეყნებში გასვლას სჭირდებათ. ფაქტობრივად ჩვენ გვგონია, რომ წარმოუდგენელია აი რაღაცა ლოკალურ ბაზრებზე ამ დიასპორის წარმომადგენლების ჩართულობის გარეშე, იმიტომ რომ სხვა ქვეყნების გამოცდილებასაც რო გადავხედოთ, რეალურად ის ქვეყნები, რომლებშიც დიასპორა აქტიურად მონაწილეობს ამ ყველაფერში, ბევრად წინ არის და ჩვენს რეგიონსაც რო შევხედოთ, რეალურად კარგი მაგალითები გვაქვს ამ კუთხით, ხო? და დავიწყეთ ამ რესურსის გაერთიანება. გარდა ამისა, Globalize-ის ღონისძიებები სხვადასხვა რესურსებს აერთიანებს, ანუ სტარტაპები მიყვავს სხვადასხვა ქვეყნებში, ვინც უკვე მზად არის, ასე ვთქვათ, საერთაშორისო ბაზარზე გასვლისთვის, ერთი რო ფიჩინგის შესაძლებლობა აქვთ ჩვენს ღონისძიებებზე, ასევე კონფერენციის ფორმატი არის ხოლმე, რა ეს გამოცდილების გაზიარება დავიწყოთ. ანუ სპიკერები არა მხოლოდ ქართველი
ინვესტორები არიან ხოლმე, ანუ დიასპორას ჩართული არის, მაგრამ იქ ადგილობრივი ინვესტორები იქნება თუ აი სტარტაპ ეკოსისტემისთვის საჭირო გამოცდილების გაზიარება, ვისაც შეუძლია ასე ვთქვა და ამ რესურსებს უყრით თავს, ანუ სხვადასხვა ქვეყნებში, გარდა იმისა, რომ ამ ქსელს ვავითარებთ დიასპორის, ასევე იქ ადგილობრივად ვკრავთ უკვე ინვესტორების ქსელს, სხვადასხვა პარტნიორები, ანუ კონსალტინგის კუთხითაც, ანუ იმ ბაზარზე შესვლის დროს არ შეიძლება ჭირდებოდეთ. და ნუ გარდა ამისა, Globalize-ის 12 ქვეყანაში აქვს უკვე თავისი გუნდები შექმნილი, რომელიც უკვე ესეც ასევე დიასპორისგან შექმნილი გუნდები არის, რისაც უკვე აქვთ დაგროვილი მხოლოდ გამოცდილება, რომ ეს უკვე პირდაპირ გადავიტანოთ ქმედებებში და კონკრეტულ ბაზრებზე ხელი შეუწყოთ გაფართოებას, ხო? ანუ რეალური მიზანი ჩვენი ღონისძიებების ის არის, რომ მხოლოდ რაღაც ვირტუალურად რთული ამ ყველაფრის მიღწევა, ჩვენ წლის განმავლობაში ისედაც მუშაობთ ბევრ ინვესტორთან, ვაცნობთ სტარტაპებს, დიასპორასაც, ესეც ახალია დიასპორისთვისაც, ქართული სტარტაპები აღმოჩენა არის, ჩვენ უნდა გავაცნოთ. დიასპორის კერა აქ არის ახალი ბევრი. ახალი არის, რა თქმა უნდა, ხო, აი, საუბრობ ქართული სტარტაპი, ანუ აი ესეთი წარმატებული кейსები რთულია, ხო? ახლა ჩვენც არ ვიცით ქვეყანაში ბევრმა და დიასპორა განსაკუთრებით. ამიტომ ჩვენი მისიაც ეს არის, რომ პირველ ეტაპზე წავიყვანოთ, გავაცნოთ და რაღაცა ხელშესახები იყოს, ხო? ერთმანეთს გაიცნონ და იქ ადგილზე დაიწყონ ამ გამოცდილების გაზიარება. კი ბატონო, მოდი ხა ვისაუბროთ სტარტაპის დაფინანსების მოძიების შესაძლებლობებზე საქართველოში. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს ეკონომიკა არ არის ისეთი ძლიერი, რომ ეგრეთ წოდებული friends and family round-ით შეძლოს სტარტაპმა ადრეულ ეტაპზე გარკვეული თანხების მობილიზება, რომელსაც შემდეგ ჩაასხავს საკუთარ იდეაში, ხო? რაც ძალიან აპრობირებელია მაგალითად ამერიკის ბაზარზე. კი ბატონო, თუმცა ეკონომიკის შედარებები აქ როცა ვიცხოთ, დღეს არ გვეყოფა. საჭიროა ამისთვის გარკვეული ფინანსების აწყისი, ფინანსების მოძიება და ქვეყანაში არის კომპონენტები, საგრანტო კომპონენტები, რომელიც ჩემი აზრით საცისოცხლოდ მნიშვნელოვანი არის ადამიანებისთვის, ვისაც იდეა აქვს, მაგრამ ჯერ ესე ვთქვათ, გამოცდილებაც არ აქვთ იმისა, რომ თუნდაც იდეაში აწიონ გარკვეული თანხა. ამაში ალბათ დამეთანხმებით, რადგან შევხედოთ სხვანაირად, ბევრი მათგანი, რომელმაც იდეიდან MVP-მდე მივიდა, მაგ შემთხვევაშიც კი უჭირთ თანხის მოძიება და ინვესტორთან სწორი კომუნიკაციაზე გადასვლას. ქეთი, რო ვთქვათ ესე, უკვე რამდენიმე წლის განმავლობაში შენს ხელში გაიარა ძალიან ბევრმა სტარტაპმა. რა გამოწვევებს და რა ბარიერებს ხედავენ ისინი ძირითადად თანხის აწევის შემთხვევაში? აი, მათ ხრიდან დანახული საკითხი, ჩვენ ვიცით ინვესტორის ხრიდან დანახული საკითხი და როგორ აფასებენ დღეს ისინი ქართულ სტარტაპებს საქართველოში და ეს ძალკე პრობლემაა, მაგრამ რა საუბრობენ ისინი? მე მგონია, რომ ხელმისაწვდომია დღეს ფული არამხოლოდ საქართველოში, არამედ გლობალურ ბაზარზე. თავარია ვიცოდეთ ვის მოთხოვთ, როდის მოთხოვთ, ანუ სწორი ტაიმინგი, სწორი დრო შევარჩიოთ იმისთვის, რომ ინვესტორს ფული გამოართოთ. რას ამბობენ სტარტაპები? ეხა აქ ორი აზრი არის, ხო? ერთი მხარე არის სტარტაპები რას ამბობენ, მეორე მხარე არის ინვესტორები რას ამბობენ და ის არამ დავიწყებით გადაცემას უბრალოდ ეს აღნიშნე, რომ სტარტაპებს რომ ვკითხოთ, არ არის ხელმისაწვდომი მობა ფინანსებზე და რომ ვკითხოთ ინვესტორების მხარეს, არ არის საკმარისად პოტენციალის მქონე სტარტაპები, რომელშიც ინვესტირება ღირს, ხო? შეიძლება რაღაცა ორივე მხარეს კონდეს, ასე ვთქვათ, თავისი სიმართლე, ხო? ერთი რომ კარგია, რაც აღნიშნე უკვე, რომ სტარტაპებმა დაიწყეს უკვე გლობალურად ფიქრი და არ არიან კონცენტრირებულები მხოლოდ საქართველოს ბაზარზე და ინვესტორების მხარესთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საქართველოს ბაზარი ძალიან პატარაა სტარტაპებისთვის. ამიტომ ამაზე მუშაობა სტარტაპებს უკვე დაწყებული აქვთ და ეს ჩანს კიდეც ჩვენ თუნდაც ჩვენი პრეაქსელერატორის ფარგლებში, მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ ადრეულ ეტაპზე მყოფ სტარტაპ ვებთან მუშაობთ ჩვენ, გათვლა მასშტაბირებას მაინც ყველა უკვე აქცევს ყურადღებას და ამიტომ ამ მიმართულებაზე მუშაობენ, რაც შეეხება ინვესტორების მხარეს და ზოგადად სტარტაპ ეკოსისტემა არ შედგება არც მხოლოდ სტარტაპებისგან, არც მხოლოდ სტარტაპებისგან და ინვესტორებისგან, ხო? ეს ბევრი კომპონენტია. ინვესტორების ნაწილიც ნელ-ნელა და ეს მხარეც უკვე ნელ-ნელა უფრო მეტად ერთვება ამ სტარტაპ ეკოსისტემაში.
თუმცა მანამდე თუ გადავხედავთ ხო ქართულ ინვესტორებს, აი ადამიანებს სიტყვაზე ვისაც აქვს შესაძლებლობა რომ პოტენციურად იყოს ინვესტორი, ხო უფრო მეტად იხრებოდნენ სიტყვაზე აი უძრავი ქონებისკენ, ისეთი ბიზნესებში ინვესტირებისკენ, რომელიც გარანტირებულად მათ რაღაცა ნაკლები სარისკო და რაღაც გარანტირებულად რაღაც მოგებასთან იქნებოდა. თუმცა ახლა უკვე რაღაცა გაფართოვდა ეს ქსელიც, კონტაქტებით შედგა როგორც ლოკალური ისე საერთაშორისო ინვესტორებს შორის და ქართველი ინვესტორებიც ნელ-ნელა ერკვევიან ამ საკითხში. დაინტერესება წამოვიდა ინოვაციური სტარტაპებისკენ, უფრო რისკებისკენ, თუმცა მაინც ვფიქრობ, რომ ჯერ კიდევ სამუშაოა ინვესტორების ნაწილთანაც, ხო? გარდა იმისა, რომ მნიშვნელოვანია ენჯელების, ასეთ დამოუკიდებელი ადამიანების არსებობა, ჩვენნაირი ბაზრებისთვის ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია, რომ საშუალო და მსხვილმა ბიზნესებმა დაიწყონ ფიქრი იმაზე, რომ გააკეთონ ინვესტიციები სტარტაპებში და აქეთკენაც ვფიქრობ, რომ რაღაც დონის ძრა არის, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში გავიგეთ რამდენიმე ესეთი მსხვილი ბიზნესი, მსხვილი კომპანია, რომელიც ახორციელებს გარკვეულ პროექტებს სტარტაპების დაფინანსების მიმართულებით და გეგმავენ კიდევ სხვა ინვესტიციების განხორციელებას. ენჯელ ინვესტორების განვითარება, ჩემი აზრით, კიდევ უფრო 5-7 წლის საკითხი არის. ახლა საქართველოში თითქოს ჩამოსათვლელი ყავს დაჩი იჭოლაძე, სოფო ჭყოიძე და ზაალი, რომელიც პირველი ისტორია შექმნეს ქართულ სტარტაპ ეკოსისტემაში. დანარჩენები შეუერთდებიან, დარწმუნებული ვარ, იგი თენეო, ფეიზი, რომლებიც შეეცდებია, რომ ძალიან სწრაფად დაეგზიტნენ და იშოვნენ შესაბამისი თანხები და მათი კულტურა ესეთი არის, ვერ შეიცვლებიან და ისინი იქნებიან ენჯელები. და დაჩიც ხო საიდან წამოვიდა? თვითონ სტარტაპერია, თვითონ დააწყო თავისი და ზუსტად ცნობს და იცის, რას ნიშნავს სტარტაპში ინვესტირება, ხო? და ესეც მნიშვნელოვანი კომპონენტია. ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია ეს, თუმცა დაემატა გარკვეული საკითხები კიდევ. ის არის ვენჩურ შემოვიდა 5 მილიონი დოლარით და ხასიათის გამოაჩინა, იმიტომ რომ ფაბერში, კერნელში და ომოფოქში განათავსა ინვესტიციები და ის მზად არის გლობალური პოტენციალის სტარტაპებისთვის, რომელსაც MVP არა, უკვე პროდუქტი აქვს და უკვე მუშაობენ და თიმი შეკრული არის, დაიწყო ინვესტიცია. ასევე მე მაქვს ინფორმაცია ვისელ ჯგუფი და სოსო ფაკაძე, მათი გადაწყვეტილება არის, რომ წავიდნენ ტექნოლოგიური სტარტაპების მიმართ, ახალი დივერსიფიცირებული იქნება, ეს არ იქნება ინდუსტრიასთან, ასე ვთქვათ, საჭირო არის, რომ მაგალითად დანკინის მიმართულებით რაღაც განვითარება ან სოლუშენი მოვიფიქროთ, არა, დივერსიფიცირებული იქნება და გლობალურ სტარტაპებში დაიწყებენ ინვესტიციას. ეს არის ძალიან კარგი. თუმცა ჩვენ ცადეთ გარკვეული ფონდი შექმნა საქართველოში, რაც არ გამოვიდა. რატომ არ იყო ჯერჯერობით ბიზნესი მზად იმისთვის, რომ მაინც ინვესტიცია გაეკეთებინათ და ეს გარკვეული კაპიტალი მიენდოთ ადამიანებისთვის, რომელსაც საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვთ, თუმცა რაღაც რისკები ჩვენ ცოტა სხვანაირად უყურებ და სიახლის შიშიც უნდა ვთქვათ, რომ გვაქვს. რა არის თავარი პრობლემა, რაც აი დაფინანსების წყაროების გაჩენაში გვიშლის ხელს, თუნდაც რაღაც ფონდები შევქმნათ? არ დავასახელებ მაგრამ კონკრეტულად იმ შემთხვევას, რომ მიუბრუნდეთ რატომ არ გამოვიდა, ცოტა რთული სათქმელია, მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან ასე ჩანს ეს ყველაფერი, რომ ინვესტორებსაც აქ რეალურად ჯერ ერთი ჩვენც გვჭირდება ხო ცოდნის ანუ მგონია რომ ყველა აკვირდება ერთმანეთს, ანუ ძირითადად მოლოდინი იყო რომ რაღაც აი დავაკვირდებით ვინ შემოვა ამ ფონდში და შემდეგ ჩვენ ხო ანუ ვიღაცა უნდა გამختارიყო ინფლუენსერი ასე ვთქვათ რა. ხო და მე ნუ რაღაცა აწყობილი არის მთელი სისტემა ასე რომ ალბათ ერთი ადამიანი უნდა იყოს ვინც იტვირთებს ამ როლს რომ რაღაცას გარისკავს. იმიტომ რომ რა თქმა უნდა ხა რისკია ხო ფაქტობრივად ეს ყველაფერი, მაგრამ გაბართლებული რისკი ხო თუ შევხედავთ სხვადასხვა ქვეყნების გამოცდილებას. ამიტომ ეს ყველაფერი არის შემოფერხებელი ფაქტორი, რომ ერთი რომ ალბათ ჩვენც უნდა დავიწყოთ გაზიარება რა უფრო მეტი ინფორმაციის, როგორ მუშაობს ეს სისტემა, იმიტომ რომ ტრადიციულ ბიზნეს ტრადიციულ ინვესტიციისგან განსხვავებული არის ხო რაღაც სტარტაპებში ინვესტიცია და ცოტა რთული არის ალბათ მათთვის დაჯერება, რომ ანუ ვერც ვერავინმე ეტყვის რომ მაგალითად დღეს რაღაც ჩადებულ თანხას ერთ წელში ამოიღებ ხო? ანუ ტრადიციულად რომ მიუდგეთ ამ თემას, ამიტომ ცოტა რთული არის დარწმუნება ალბათ ინვესტორების და ყველა ამას ამბობს რომ რაღაცა success case-ები გვჭირდება. აბა მანახე სტარტაპები ვინც რამეს მიაღწია და ანუ
კიდევ კარგი რომ რაღაცა კარგი кейსები უკვე დაგროვდა რაღაც რამდენიმე. ერთ-ორი წლის წინ ესეც უკვე რთული იყო, იმიტომ რომ რაღაც აპასუხოდ ვერ ვეუბნებოდით. ერთ-ორი წლის წარმოდგენა შეუძლებელი იყო რაღაცა ეგ ისე. რეალურად მგონია რომ სტარტაპების წინ სვლასთან ერთად ინვესტორების ნდობაც უფრო მოიმატებს და უფრო დაინტერესებიან რა. ძა კიდე ერთი კომპონენტია ძალიან მნიშვნელოვანი ამ ეკოსისტემაზე როცა ვლაპარაკობთ. რა, აი განათლება და აი მაინდსეტი ხო, ეს სულისკვეთება, რაც არ ყოფილა ჩვენ ქვეყანაში არასდროს და მე სულ ამას ვამბობ, რომ მე მაგალითად რო სტუდენტი ვიყავი, არც მიფიქრია რომ შეიძლებოდა რაღაცა ჩემი საქმე მეკეთებინა, ხო? ეხა უკვე წამოვიდნენ ახალგაზრდები, რომლებსაც საზღვარგარეთ უსწავლიათ, ჩამოსულან და იციან რომ შეუძლიათ. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი გამოცდილება სიტყვაზე დიდ ორგანიზაციაში გამოცდილების დაგროვება, თუმცა ალტერნატივა რო გაქვს, რომ შენ შეგიძლია შენი საქმე წამოიწყო, ეს უნდა დაიწყოს სკოლიდანვე, ამაზე ფიქრი და ამაზე მუშაობა. მე ამერიკაში ვიყავი რამდენიმე წლის წინ და რამდენიმე უნივერსიტეტში გქონდა შეხვედრები აი ამ სამეწარმეო ნაწილთან დაკავშირებით და მათ განყოფილებებთან. იმ ხელა შესაძლებლობებს აძლევენ უნივერსიტეტები ახალგაზრდებს. ახლა ჩვენთან რომ მოდიან ახალგაზრდები იდეით, ხო? მართლა რთულია რომ შენ ახლა ინვესტორთან მიხვედრე და უთხრა ძალიან მაგარი იდეა ხელში ახლა კიდიდათ არაფერი არ უჭერს, მაგრამ მოდი რა ერთი ნახევარი მილიონი ამაში ჩადე და შენ ნახავ რა რთულია. ამისთვის არსებობენ საგანმანათლებლო დაწესებულებები საზღვარგარეთ. აი ამერიკა ძალიან კარგი მაგალითია, ხო? თვითონ უნივერსიტეტებს აქვთ ეს ფონდები, რომლითაც აფინანსებენ თავიანთ სტუდენტებს და ახალგაზრდებს. იქიდან ვიღაცა გამოიტანს კარგ სტარტაპს, იქიდან ვიღაცა წამოიღებს ძალიან კარგ გამოცდილებას, რომელსაც შემდეგ სხვა სტარტაპში გადაიტანს. ამიტომ აი ეს განათლების სისტემა ძალიან მნიშვნელოვანი რო აქტიურად ჩაერთოს ამ ძალიან ისეთ პრობლემებს ეხები, ცეცხლი გინდა და თოთა მაგ საკითხზეც რო გამოყვე დღევანდელი დღე არ გვეყოფა როგორც ამერიკისა და საქართველოს ეკონომიკის შედარებით. აქტია რო ეგ ფუნდამენტი გჭირდება. ფუნდამენტი გჭირდება აუცილებლად. სკოლიდან და დაიწყოს რაღაც მეწარმეობის სწავლება, რომ რა მომავალმა თაობებმა შეძლონ ის, რაც ჩვენ მაგალითად ჩვენ თაობას აცდა. და ჩვენგან მადლობა განათლების სისტემაში ჩართულ იმ სუბიექტებს, ვინც ხვდებიან ამ როლს იმ ეკოსისტემის განვითარებაში, რომელზეც ყოველდღურად საუბრობთ. დიასპორის როლს მინდა მიუბრუნდეთ. რამდენიმე შეხვედრის შედეგად მათ უკვე კარგად წარმოიდგინეს, ვინ ყოფს საქართველოში და რა პოტენციალი სტარტაპები არიან საქართველოში. სამომავლოდ როგორ უნდა განვითარდეს გლობალაიზის ამბავი, იქნება რაღაც ერთიანი ფონდი, ანუ საითკენ მიკავს ეს ყველა? ჩვენ გინდა რომ აქვე დავაანონსო. რა თქმა უნდა. კი ბატონო, მოკლედ თავიდან ჩვენ წლის სტრატეგიას რო შეხედოთ, ჩვენი გეგმა იყო რომ გავაცნოთ სტარტაპები, იმიტომ რომ ეს მარტივად არ ხდება, ხო? მოლოდინი არის ხოლმე, რომ აი გლობალაიზის დაარსების დღე და ერთი ღონისძიება ჩაატარეთ მეორე, აბა რა ხდება, ახლა რა შედეგები დაიდო და აი ყოველს აქვს მოლოდინი, რომ რაღაცა ღონისძიების მერე მილიონებს ჩაახუტება. ჩეკები იწერება. რა თქმა უნდა, ეს არის და ჩვენი მესიჯი რეალურად დიასპორასთან არის, რომ გაიცანით და აკვირდით და ხეთ ჩვენ ინფორმაციას მოგაწვით, რაც დაგჭირდებათ გავაკეთებთ, მაგრამ შემდეგი ეტაპი ამ ყოველფრის, ნუ ერთი არის რომ მე მგონია რომ ხშირ შემთხვევაში სტარტაპებისთვის ფულზე მეტად შეიძლება მათი გამოცდილება იყოს მნიშვნელოვანი და იქ ადგილობრივ ბაზრებზე რაც ჭირდებათ დახმარება, ეს არის უმნიშვნელოვანესი და ძირითადი მესიჯი ეს არის რომ დავეხმაროთ იქ კონკრეტულად რაც შეიძლება ჭირდებათ. ან შეიძლება თვითონ არ გააკეთონ ინვესტიცია, მაგრამ ყავდეთ ინვესტორები ხო, ანუ რაღაც გელობირება გაუწიონ და ეხმარონ, ეს კონტაქტები ძალიან რთულია ხო მარტო ჯღერს, მაგრამ ძალიან რთული არის თუნდაც მსხვილ რაღაცა ფონდებამდე ქართული სტარტაპების მიყვანა, ხო? შესაბამისად მომავალი ის არის, რომ არც ესე დიდი მომავალი ორ კვირაში უნდა დავაანონსოთ. გამოგყვე ესე იგი ინფორმაცია. რა თქმა უნდა, აქ სხვა დიასპორაში სხვადასხვა გამოცდილების ადამიანები იყრიან თავს, ხო? იქ წარმატებული იურისტიდან დაწყებული, წარმატებული ექიმებით დამთავრებული, რომელსაც ვერ ეტყვი, რომ წადი და პირდაპირ გააკეთე ინვესტიცია სტარტაპში, იმიტომ რომ ანუ რაღაც არის ის შეიძლება ხო როგორ არის ეს პროცესი და პირდაპირ ასე ვერავინ ვერ მისცემს თულს. შესაბამისად საჭირო იყო რომ ფონდის მხარეს წავსულიყავით და შესაბამისად გლობალაიზის ფონდი მალე მოევლინება ქვეყანას თავიდან სინდიკატის სახით ქართული ventures ასევე ქეთი შულთან ერთად მოკითხვა ჩვენგან. კი ბატონო,
დავიწყებთ როგორც Globalize-ის სინდიკატით, ასე შემოვიყვანთ დიას, არა მხოლოდ დიასპორის წარმომადგენლებს, რეალურად ვისაც ინტერესი უჩნდებათ ქართული სტარტაპების მიმართ და შემდეგ უკვე მომავალ წელს Globalize-ის ფონდით დაფუძნებით. ქართული სხვათაში ძალიან კარგად მუშაობენ, ჩვენ პარტნიორობთ ჩვენი პრეაქსელერატორის პარტნიორებში და მენტორინგის ნაწილშიც გვეხმარებიან და ინტერესი მოკლედ არის, რომ რაღაცა ინვესტიციები განხორციელდეს ქართულ სტარტაპებში. სურვილი მქონდა, რომ ანის ჩამერთო, მაგრამ ისწრაფად ძალიან დიდი ეთერი გამოვიდა და თუმცა ველოდები, როგორც კი საქართველოში იქნება, უცხლებლად უმას მიძლებ და მასთანაც გავული ამ საკითხებს. ბოლოს და ძალიან სწრაფად შევეცადოთ მოკლედ მითხარით. სტარტაპები არ არიან მარტო ეკოსისტემის წევრები, არც ენჯელები არიან. შუაში არის ძალიან ბევრი საკითხი, რომელსაც თქვენ წარმოადგენთ და კიდევ ვიცით მე მედიასაც ვთვლი, რომ საკმაოდ დიდი როლი აქვს ამ მიმართულებით. რა კომპონენტების გაჩენა ჭირდება დღეს თქვენი აზრით? სტარტაპ ეკოსისტემას კიდევ დამატებით, თუნდაც შეიძლება ერთი არსებობდეს, მაგრამ ესეთი უნდა იყოს ბევრი, ან კიდევ რა რესურსების ჩასხმა არის საჭირო სახელმწიფოსგან, კერძო სტრუქტურისგან, საიმისოდ, რომ მოძლიერდეთ და კიდევ უფრო სწორად ვაკეთოთ საქმე. ქეთი, შენ და სალომისგან დავა. კიდე ერთი, აი, ხო სტარტაპები ვთქვით, განათლების სისტემასაც შევეხეთ, ინვესტორების მხარეც ვახსენეთ, ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი არის ზოგადად ამ სტარტაპ ეკოსისტემის. არა მარტო ამერიკაში, ამ ზოგადად სოფლიოში ეს აქსელერატორები და პრეაქსელერატორები, ინკუბატორები და ასე შემდეგ, რაც ძალიან ეხმარება ორივე მხარეს პრინციპში, როგორც სტარტაპებს, ისე ინვესტორებს, ხო? ეს ნაწილიც მიხარია, რომ იმპაქტ ჰაბი არის ჩართული ამ ნაწილში, ჩვენ პრეაქსელერაციის პროგრამას, აი და თომაც აღნიშნა უკვე რამდენიმე 2021 წლიდან ვახორციელებთ და არის კიდევ სხვა აქსელერატორებიც და ეს უნდა გაგრძელდეს. ახლა 500 სტარტაპიც ჩამოვიდა და ეს ძალიან დიდი შენაძენია საქართველოსთვის, რომ 500 სტარტაპი შეძლებს და წელიწადში მე მგონი 20 ქართულ სტარტაპს გადაამზადებს, ასე თქვა და მოამზადებს უკვე მასშტაბირებისთვის. ეს აქსელერატორების ნაწილი უნდა კიდევ უფრო გაძლიერდეს და არ ვიცი, განმოცდილების გაზიარება ძალიან მნიშვნელოვანი, ისაც სალომე აკეთებს სიტყვაზე, ის რომ არ ვიცი, ლისაბონის სამიტზე რომ ბევრი ქართული სტარტაპი იყოს წარმოდგენილი, არის ძალიან ბევრი საერთაშორისო ღონისძიება ტექნოლოგიების მიმართულებით და მნიშვნელოვანია, რომ იქ დაფიქსირდეს საქართველო, რაღაცნაირად რომ ფოკუსი ჩვენზეც გადმოვიდეს, რომ ჩვენც გვაქვს რესურსი, ყავს ადამიანები, რომლებიც შეძლებენ და შექმნიან ძალიან საინტერესო მასშტაბირებად გლობალურ ტექნოლოგიურ სტარტაპებს, ხო? უნდა დავფიქსირდეთ ყველგან, სადაც ამის შესაძლებლობა გვექნება. ოკეი, და ორი სიტყვით მინდა რომ შენს დაასრულო. დავამშვიდობოთ ამას. კი ბატონო, ანუ ვეთანხმები ქეთის, რა თქმა უნდა, და იმ თემასაც განვავრცო პრინციპში, რამდენად მნიშვნელოვანი არის თუნდაც ამ სხულ ტექნოლოგიურ ღონისძიებებში მონაწილეობაც და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გარდა იმისა, რომ ჩვენით ვაკეთებთ კონფერენციებს და მივდივართ სხვადასხვა ქვეყნებში, ასევე მომავალ წლიდან უკვე ასეთ ტექნოლოგიურ და სხულ სამიტებზე წავალთ, სტარტაპებსაც წავიყვანთ და პიჩინგის შესაძლებლობაც ექნება და ასე შემდეგ. წელს გამომაში მუშაობდით, რომ ეს რაღაც პარტნიორობები დაგველოგებინა ორგანიზაციებთან და ეხლაც ან ლონდონის ვიზიტის დროს Going Global იმართება, რაღაც 30,000 ადამიანი ესწრება და ეგეც მნიშვნელოვანი არის, რომ იქაც დაესწრებიან ქართველები და ანუ კონტაქტების მოძიება გარდა იმისა, რომ Globalize-ის კონფერენციებზე შეიძლება, რა თქმა უნდა, ამ ასეთ ღონისძიებებსაც ძალიან მნიშვნელოვანი არის და ვფიქრობ, რომ წლიდან წლამდე შეიძლება უფრო გაიზარდოს ინტერესი, ანუ საქართველოს უნდა წარმოვაჩინოთ. ამაში სახელმწიფოს როლიც უნდა რაღაც მნიშვნელოვანი არის, რა თქმა უნდა, და მგონია, რომ უფრო მეტი ინტერესი უნდა იყოს სტარტაპ ეკოსისტემის განვითარების მხრივ და ანუ გარდა იმისა, რომ რა თქმა უნდა ტექნოპარკი ყავს, ზოგადად სხვა ინსტიტუციებიც უნდა იყვნენ ჩართული ამ ეკოსისტემის განვითარებაში. ეს კერძო კომპანია, კერძო ორგანიზაციები, რომლებიც მსხვილი თუ პატარა ბიზნესები, თუ საშუალო ბიზნესები, რომლებმაც უნდა გამოთქვან და გამოიჩინონ ინტერესი და გახდნენ უფრო რისკიანები, რომ გააკეთონ ინვესტიციები სტარტაპებში. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და საინტერესო საუბრისთვის. ყოველ ორივეს ეთერი გაქვთ ჩემი და მზადვარ ნებისმიერ დროს ვისაუბრო ხოლმე თქვენთან ერთად. ასეთი იყო დღევანდელი ბიზნეს პარტნიორი, მინდა ყველას მშვიდობიანი და კარგი დღე გისურვოთ. ვიხდები ყველაფერს. ახელთვალებს სინანულს ძრო მე. ეჩ
ჩემი სიძია. რაღაცა უნდა გითხრა. ვიხარ? სიყვარულს მიღმა. დღეს 22 საათზე. პირველ არხზე. აბა რამდენი უნდა მოვიგო? ჩემ დღევანდელ ჰოროსკოპში ეწერა რომ ვიგებ სოლიდურ თანხას. ხელი. მერე? პასუხი ხელი? არა. პასუხი სალაფავი? არა, არა. არა. პასუხი დამხვევი. არა. ანუ მიფრინოს, ესეც რაღაც მიდის. და ზოგადი კავშირი ვნახოთ ცოტა მარტივი. რატარა? ჩა. ფინიკი? არა, არა, არა. ორშაბათს და სამშაბათს 20 საათსა და 15 წუთზე. მარტივი ლოგიკა. პირველ არხზე. მასზე სულ ჭორაო. ადრეც მერეც. მეგის უყვარდა ძალიან ჩაცმა, კოხთა ქალი იყო. განსაკუთრებული ჯიშის ოჯახი. შეეძლო სრულიად განყენებული და ძალიან საი